მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშო ძენ ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. თქვენი იღბლიანობა კონკრეტულ სიტუაციაში, თქვენ შანაფიქრში, თქვენი იღბლიანობა რამდენად არის იღბალი თქვენს მხარეს, აი რაც გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ. ნახოთ, აბა, შევხედოთ. ნახოთ, აბა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს იღბლიანობას ეხლა. შევხედოთ, რა ხდება, აბა. აი აქ ჩანს თქვენი შინაგანი ხმა. შინაგანი ხმა, აბა, მოусმინეთ თქვენს ინტუიციას, რას კარნახობთ თქვენი შინაგანი ხმა? რას გეუბნებათ? აქ ჩანს ორიანი. ორიანი თითქოს რაღაცა უნდა დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში. რაღაც იწყება. უფრო ვიღაცასთან ერთად. აბა ნახოთ. ხელს გიშლით რაღაცა. ხელს გიშლით ორიანი, ორიანი საუბარი არის ამაზე და თქვენს თავს ეკითხებით, როგორ მოიქცე. რაღაც იცით რა არის? ურთიერთ საწინააღმდეგო მდგომარეობა გაქვთ, რაღაც თქვენს სულთან, იცით? წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ თქვენ თავთან. გაქვთ დიდი სურვილი, მაგრამ ვერ აკეთებთ ამას. თითქოს გრძნობთ რაღაცნაირად შებოჭილობა გაქვთ, თითქოს უკანიხებთ, რომ აი თითქოს ეს არ არის თქვენი საქმე, რომ ბევრი წინააღმდეგობები გექნებათ. აბა ნახოთ, რა წინააღმდეგობები გექნებათ. შესაძლებლობები თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ დაიწყოთ ეს საქმე. აბა ნახოთ, რამდენად არის თქვენი საქმე ეს, რამდენად გეკუთვნით თქვენ. კი ბატონო, თქვენი საქმეა, რატომაც არა, სამყარო თქვენს მხარეს არის. აბა ნახოთ, შევხედოთ. არა, ჯერ ნახოთ, ჯერ შეკითხვას დავსვავ. უარყოფითი ადამიანები, რომლებიც შეიძლება გიშლიდნენ ხელს აი ამ ჩანაფიქრის შესრულებაში, ამ ჩანაფიქრის ასრულებაში. აბა ნახოთ, თუ არიან ასეთები. წყალქვეშა დინებები, ასე ვთქვათ, ხო? წყალქვეშა დინებები. თქვენი სურვილი აი ამ რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში არის ძალიან დიდი. ნახეთ, თქვენი მისწრაფება, თქვენი მიზანსწრაფვა, თქვენ არაფერი არ გაგაჩერებთ. ეს არის ცეცხლის პაჟი, ინტენსიურობა. ინტენსიურად მოძრაობთ აი ამ თქვენი ჩანაფიქრის შესრულებისთვის. წეღანში მეშალა, ეს არის ცეცხლის რაინდი. ესე იგი, აქ ჩანს დიდი სურვილი, რომ თქვენ მიაღწიოთ აი ამ თქვენს დასახულ მიზანს. აქ არის კიდევ ასეთი წყალქვეშა დინებები, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. ეს არის შავი და ბნელი და ნათელი ენერგიები. გზაზე არის ნამდვილად წინაღობები და დაბრკოლებები. ეს არის მე-14 არკანი, ეს არის ტრანსფორმაციის არკანი, ეს არის განვითარების არკანი. და ეს არის ხიფათის შემცველი არკანი, ინფორმაცია. გზა, რომელსაც თქვენ ადგეხართ, არც ისეთი ადვილი არ არის. აბა შემდეგ შევხედოთ თქვენი მომხრეების ჯგუფი. კი ბატონო, მომხრეები რა ხდება, იცით? მომხრეები გაპირდებიან და უბრალოდ ერთობიან თქვენით. ერთობიან თქვენი საქციელით, თქვენი აი ამ ფიქრებით, რასაც ფიქრობთ აი ამ გზაზე, რომ თქვენ ადგეხართ აი ამ გზას. ესენი გიყურებენ და უბრალოდ ერთობიან. ვნახოთ მათ გულში, მათი გული რითია სავსე. მათი გული არის შურით და სიხარბით სავსე. ამ ადამიანების, ამიტომ გთხოვთ, რომ ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ვითომ ბჭალებში კეთილმოსურნეებთან. თქვენ არ იცით ისინი რამდენად კეთილმოსურნეები არიან თქვენთვის, ხო? ამიტომ ცოტა ფრთხილად თქვენს გეგმებთან დაკავშირებით ძალიან ცოტა ილაპარაკეთ, თუ გინდათ რომ ბოლომდე მიხვიდეთ.
და თუ გინდათ რომ სრულყოფილად აისრულოთ ეს თქვენი ჩანაფიქრი. რაც უფრო ხშირად ილაპარაკებთ ამ თქვენს მიზანზე, ხო? მით უფრო მეტ ენერგიას დაკარგავთ და მით უფრო მეტ მტერს შეიძენთ. შემდეგ ვნახოთ ის გზა, რომელსაც თქვენ გადიხართ ახლა. ეს არის ემოციების, თქვენ გამოძრავებთ ემოციები, გრძნობები, ფიქრები. ძალიან, ძალიან ბევრს ფიქრობთ ამ თქვენს დასახულ მიზანზე, ამ თქვენს დასახულ აი რაღაც გზაზე. თქვენთან ერთად შეიძლება იყოს ადამიანი, შეიძლება სამი ადამიანი იყოს და თქვენ ოთხნი იყოთ აი ამ ჩანაფიქრში. ეს იმ შემთხვევაში თუ კარიერას ეხება. ხოლო თუ პირად საკითხებს ეხება, მაშინ აქ ჩანს თქვენი, მარტო თქვენი ოპტა და დანარჩენი მსმენელები, რომლებიც მხარს გიჭერენ. აი აქ ამ შემთხვევაში სამი ადამიანია თქვენი ერთგული, პირად საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც მხარს გიჭერენ. თქვენი ემოციები ჩანს, ძალიან ღრმა ემოციები, რომელმაც შეიძლება თუ დიდხანს გაგრძელდა ეს და თუ სათქმენოდ არ გადაწყდა ეს სიტუაცია, ხო? შეიძლება დაზიანდეს თქვენი ემოციური ხარე, ნერვული სისტემა. ამიტომ ძალიან გთხოვთ, შეინარჩუნოთ ნორმალური მდგომარეობა, ზომიერება. აქ ჩანს თქვენი მოციფულობა, ნახეთ, თქვენი ფიქრი, თქვენ მიაღწეთ, ეს იქნება თქვენთვის ერთგვარი გამოცდა თქვენი, რომელიც მოგცემთ ძალიან ისეთ ძალიან ღრმა სიბრძნეს, ცოდნას, სულიერებისკენ. თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა, ბოლოს მივედით აქამდე, ხო? ასრულების პერსპექტივა. წყლის დედოფალი. აი აქ წყლის მეფე და წყლის დედოფალი გვერდიგვერდ აღმოჩნდა. აუცილებელია თქვენთვის გაწონასწორება, აუცილებელია მიმღებლობა, რომ მიიღოთ ეს ინფორმაცია და გაატაროთ და არ უნდა დაიგუბოთ. გესმით? არ უნდა დაიგუბოთ ორგანიზმში, სხეულში და გონებაში. მიიღეთ და გაატარეთ. მორჩა, ცივი გონებით იმოქმედეთ. თუ არ გინდათ, რომ აკუმულირდეს თქვენს ორგანიზმში ეს ენერგიები, როგორც ნეგატივი და მოხდეს თქვენი ჩახშობა. ვნახოთ თქვენი გამარჯვება ამ რთულ გზაზე. ნახოთ, აბა შევხედოთ. ეს არის მოგზაურობა თქვენი. ცხოვრებისეული მოგზაურობა, რომელიც თქვენ გინდათ. თქვენ შეხვდებით პრობლემებს, თქვენ შეხვდებით დაბრკოლებებს, მაგრამ ეს დაბრკოლებები როგორი იქნება, იცით? ისეთი, რომ აიტანთ, გესმით, და თან ისწავლით. ისწავლით ცხოვრებას. თქვენ ჩანს აი აქ მიზნის მიღწევა. თქვენ ადგეხართ გზას სიმაღლისკენ, სიმაღლეებისკენ მიდიხართ, სიმაღლისკენ, გესმით? მაგრამ ეს სიმაღლისკენ გზა არ არის იავარდით მოფენილი, არის რთული გზა. თქვენ შეხვდებით ბევრ დაბრკოლებას, მაგრამ მიაღწევთ მიზანს. აქ ჩანს თქვენი რთული პერიოდი. აქაც რვიანი, რვიანების გვერდიგვერდგან რვიანები. შეხვედრა ჩანს აი ამ რთულ პერიოდთან, შეჩეხება მოგიწევთ. აი შეჩეხებით რო იტყვენ უამრავ პრობლემას, იმის გამო, რომ შეიძლება ეს მოხდა კიდევაც და ეს თქვენთან რეზონირდება. იცით როგორი სიტუაცია, რომ თქვენ ეს პერიოდი გაქვთ გადასალახი და უნდა გაუშვოთ წარსულში. ეს არის ემოციურად დატვირთული პერიოდი. ეს არის ტკივილიანი პერიოდი. მაგრამ თქვენ გელოდებათ აი ამ თქვენი მიზანდასახულობით და თქვენი აი ამ როიტყვა შეუპოვარი ხასიათით, რომ რაც დაისახეთ, ის გინდათ რომ მიიყვანოთ ბოლომდე. მიიყვანთ კიდევაც ბოლომდე. აი ეს ხართ თქვენ, თქვენი სიმამაცით.
თქვენი შესაძლებლობებით, რომელიც ადამიანს უკიდე განოდ გააჩნია, ხო, ადამიანის შესაძლებლობები არის, არ ვიცი, სასწავლე, ამოუცნობი კიდევ. თქვენი სიმამაცით, აი ამ ქვეყნად თქვენ შეგიძლიათ, ის ესეც რვიანია. რვიანი. თქვენი სიმამაცით თქვენ შეძლებთ, რომ შეხედოთ, აი პირისპირ დადგეთ, აი ამ თქვენი ჩანაფიქრის წინაშე, თვალს უსწორებთ და ეუბნებით, რომ აი მოვედი, მე აქ ვარ. ვნახოთ აბა როგორ დაგხვდებათ თქვენი ჩანაფიქრი თქვენ. აი ნახეთ როგორ დაგხვდებათ თქვენი ჩანაფიქრი თქვენ. დაგხვდებათ ასე. თქვენი გამარჯვება. ესე იგი, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი დაისახავს რაღაც მიზანს და ის აღწევს თავის გამარჯვებას. ეს ხართ თქვენ. სამყაროსთან დაახლოებული, სამყაროს მხარდაჭერით და ბოლოს და ბოლოს თქვენ პოულობთ თქვენს ადგილს, რაც გინდათ ცხოვრებაში და ვინც გინდათ და ის სიტუაცია, რაც გინდათ, გესმით? თქვენ ძალიან კარგად იცით, რა გჭირდებათ და რა გინდათ და თქვენ საბოლოოდ აღწევთ. აი მინდა აქ შევგრა ესეთი პროგრამა. ძალიან კარგი კარტია მოვიდა თქვენთვის. აი ნახეთ. აი ეს არის თქვენთვის ერთგვარი პროგრამა. თავიდან ყველაფერი დაიწყო აქედან, როგორ კარნახობთ და როგორ მოგცათ სამყარომ რაღაც აი ესეთი აზრი, ესეთი მიზანი, ესეთი სურვილი, რომ დაგებადათ, ეს იყო დასაწყისი. ხოლო შემდეგ ბოლო არის ეს. თქვენ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. აი ესე გამოიყურება ეს ინფორმაცია ოშოძენ დაროსგან. ეს არის ერთგვარი პროგრამა ამასთან დაკავშირებით. ვისაც აქვს ძალიან ისე მყარად გადაწყვეტილი რაღაც ჩანაფიქრი, აქ ჩანს რთული გზა, მაგრამ თქვენ გადიხართ ამ რთულ გზას და აღწევთ თქვენსას მაინც. აქ ჩანხართ თქვენ გამარჯვებული სამყაროს მხარდაჭერით. აქ ჩანს დიდი სიყვარული და მატერიალური კეთილდღეობა. მე არ ვიცი ხა თქვენ რა ჩაიფიქრეთ, მაგრამ ტარო გაიშალა თქვენს იღბლიანობაზე. სწორედაც რომ იღბალს ჩვენ თვითონაც ვქმნით გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, სამყაროდანაც გვაქვს მხარდაჭერა, ჩვენი საქციელიდან გამომდინარე, ჩვენ როგორც ვიქცევით. ყოველი მადლიერებისთვის გამოთქვით მადლიერება. ყოველი სიკეთისთვის გამოთქვით მადლიერება, თუ გინდათ, რომ სამყაროდან კიდევ უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს თქვენზე. ასე რომ აქ ჩანს ადამიანი, რომელიც სამყაროს უცხადებს მადლიერებას ძალიან ხშირად და სამყაროს არაყოვნებს და მას დიდ წარმატებას უგზავნის. მოგაწოდეთ პროგრამა, შეინახეთ ის პროგრამა, სადაც ჩანს ძალიან ისე სრულად ეს მადლიერება და ეს მადლი სამყაროს მხრიდან. აი ეს არის თქვენი ორი კარტი, თქვენი ორი გამარჯვებული ადამიანის. აი ეს თუ შესრულდა, ხო? Ну чатвалит, რომ თქვენზე ბედნიერი ადამიანი, ну, რა ვიცი, ან კონკრეტულ სიტუაციაში, ვისაც რა გაქვს ჩაფიქრებული, ხო? Ну, შეგიძლიათ მე თავისუფლად თქვათ, რომ თქვენ ხართ მართლა გამარჯვებული. როცა ეს განხორციელდება, ეს პროგრამა. ეს პროგრამა ერთგვარი გზამკვლევი იქნება, წაგეხმარებათ თქვენ. რაღაც გაასწორებს თქვენს ბედის ხაზს. თქვენს დაგეხმარებათ, რომ სწორი ნაბიჯები გადადგათ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი გაშლა თქვენთვის, თქვენ იღბლიანობაზე. ჩანაფიქრთან მიმართებაში, რაღაც კონკრეტულ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს
599 577 343. Ვიმეორებ. 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და იმ კონკრეტულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.